საბოლოო სიცოცხლის ყვავილი, ასე ქვია ახალგაზრდა პოეტის გიორგი სისაურის ნაწარმოებს, რომლის პრეზენტაციას რუსთაველის თეატრმა უმასპინძლა. პოემა ძველი ქართულითა დაწერილი და იოანე ღვთისმეტყველის გამოცხადების ინტერპრეტირებას წარმოადგენს. პოეტის ალეგორიული ენით დაწერილმა პოეზიამ მკითხველის მოწონება დაიმსახურა. სიცოცხლის ყვავილი გიორგი სისაურის მეოთხე ნაწარმოებია. ამ ნაწარმოებს ქვია სიცოცხლის ყვავილი და უმასპინძლა ამ წიგნის წარდგენას რუსთაველის თეატრმა. წიგნი არის თეოსოფიური, ასე ვთქვათ, პოეზია, რომელიც არის ძველ ქართულად დაწერილი და წარმოადგენს ერთგვაროვად ალეგორიული ხაცახეებით იოანე ღვთისმეტყველის გამოცხადების ინტერპრეტირებას. დაინტერესება ძალიან დიდი იყო, რასაც ნამდვილად არ ველოდი და საკმაოდ წარმატებით ჩაიარა ამ საღამო. უდიდესი სიამაყით ვივსები, როდესაც მის ნაშრომებს კითხულობ და მისი ერთ-ერთი ერთგული მკითხველი ვარ. თვლი, რომ ეს არის ძალიან დიდი ნაბიჯი ქართული დამწერლობის ისტორიაში, მისი ნაშრომები. ეს არის ძველი ქართულით დაწერილი, ძველი ენით დაწერილი. და ჭირდება უაღრესად დიდი განათლება, რომ ჩაწვდე და გაიგო, რას წერს.